აგარი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში 9 აპრილისადმი მიძღვნილი ფილმის ჩვენება მოეწყო. უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ პროფესორ მასწავლებლებთან, სტუდენტებთან და მოწვეულ სტუმრებთან ერთად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში ორი მნიშვნელოვანი თარიღი, 1999 წლის ტრაგედია და 1991 წლის დამოუკიდებლობის აღდგენის დღეები გაიხსენეს. ისაუბრეს დაღუპულ გმირებსა და მათ წვლილზე ქვეყნის გაერთიანების საქმეში. დღეს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეა, პირველი შილოცოთ ამ დღეს. ეს არის 99 წლის 9 აპრილზე აღმოცენებული დამოუკიდებლობა ნათელშემყოფო სიმგმირების სული, რომლებმაც საქართველოს დამოუკიდებლობა შვა. 91 წლის 9 აპრილი საქართველოს ბედნიერების დღეა და ეს ორი დღე არის ერთმანეთში შერწყმული. ეს ფილმის ჩვენება უკვე შედგა უნივერსიტეტში, ჰუმანიტარული ფაკულტეტი არის ამის ორგანიზატორი და მე მადლობას ვეუბნები დეკანს ბატონ ლუკატოალიშვილს. და არა მარტო ფილმის ჩვენება იყო, არამედ იმ ადამიანების გამოსვლებიც იყო, რომლებიც ამ ორივე დღის აქტიური მონაწილეები იყვნენ. და ოდესაც ამ ინფორმაციას სტუდენტებს ვაძლევთ, ეს არის აუცილებელი. ამ ჩვენმა ახალმა თაობამ ყველანაირად უნდა გაისისხორცოს ის, რაც ხდებოდა 99 წლის 9 აპრილს და რაც ხდებოდა 91 წლის 9 აპრილს. და თუ ამას მოუწყვიტავთ თაობას, ქვეყანას ვერასდროს ვერ ავაშორებთ. ქვეყანა აშორდება, აშენდება ზუსტად აი ამ ასეთი დღეების გაანალიზებით და ამ ისტორიაზე. 9 აპრილის მნიშვნელობა მართლაც ძალიან დიდი არის და ეს არ ამბობთ ქართველებისათვის, არამედ ყოფილი საბჭოთა კავშირისა და აღმოსავლეთ ევროპისათვის და შეიძლება თქვენ მსოფლიოსათვის. რადგან მან ბიძგი მისცა დამოუკიდებლობისათვის ბრძოლას ჩვენს ხალხებში, განსაკუთრებით ქართველებში და 9 აპრილი ამიტომ არის ჩვენი გმირობის დღე. ტრაგიკული შეიძლება, მაგრამ ეს არის თავისუფლების დღე, როდესაც მთელი საქართველო დადგა ფეხზე და ამის შემდეგ ბრძოლით ჩვენ მივედით დამოუკიდებლობამდე. ჩვენ მოვიპოვეთ თავისუფლება და ფესვები, საყრდენი მისი იყო სწორედ 9 აპრილი, ნათელი მის გმირებს, ვინც დაიღუპა იქ, მაგრამ მათ გააკეთეს დიდი საქმე. მზად ვიყავით თითოეული ჩვენთანგანი, მონაწილე ამბისა, შემწურულიყავით, როდესაც საქართველო თავისუფალი ყოფილიყო. დღეს მთელ საქართველოში იმართება ღონისძიებები და მათ შორის ქუთაისის ეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს გამართა ესეთი ღონისძიება. ჩვენ პატივი მერვაგეთ გარდაცვლილებს და კიდევ ერთხელ გავიხსენეთ ის, რომ დამოუკიდებლობას და თავისუფლებას არ აქვს ალტერნატივა. საერთოდ მგონია, რომ ვართ რომანტიკოსიერი, ყოველთვის ვაიდეალებთ რაღაც წარსულს, ყოველთვის მივტირით წარსულს და სამწუხაროდ ხშირად ისახდება, რომ არ ვსწავლობთ ამ წარსულიდან რაღაც რაღაცებს. 9 აპრილი ნამდვილად ჩვენი გამარჯვების დღეა, ეროვნული სულისკვეთების გაღვიძების და გამძაფრების დღეა, თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნებოდა ის, რომ ყოველი დღე ჩვენი ცხოვრების და თანამედროვე ისტორიაში ყოფილიყო 9 აპრილი, 9 აპრილი, 9 აპრილი, მეტი არაფერი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ისე როგორც არასდროს მგონია, რომ გვაკლია პატრიოტული სულისკვეთება, გვაკლია იმ გონის გამოღვიძება, რასაც პატრიოტული გონი ქვია. ფილმი, რომელიც ჩვენ დღეს ვნახეთ, იყო საკმაოდ საინტერესო 9 აპრილთან დაკავშირებით. თუმცა კარგი იქნებოდა, რომ უფრო მეტი დეტალები, დეტალიზება ყოფილიყო ფილმში 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით.